გამოვაცხოთ ჭადი ხახვით. ჩვენ დაგვჭირდება ჭადის ფქვილი 500 მილიგრამი, ცოტა ხახვი და 250 მილილიტრი ცივი წყალი მონკანის. წავიდა. ცივი წყალი. კარგად მოვზილოთ. ძალიან მშრალი რო არ გამოვიდეს, შეიძლება ცოტა წყალი დავამატოთ. ოდნავ სანამ დავბრაწავთ ხახვს, გავაჩეროთ ცომი, რომ შეიწოვოს მთელი წყალი. ეხლა დავბრაწოთ ხახვი. მთავარია ზედმეტად არ გადაიწვას ხახვი, რომ გახდეს ოდნავ გამჭვირვალე. ხახვი მოითუშა, ჩავამატოთ ხახვი ცომში. შეგიძლიათ ცოტა მარილიც მოაყაროთ. დაფა უნდა იყოს გავარვარებული, გახურებული, კარგად ეს. საშუალოზე ოდნავ დაბალი ცეცხლი დაგვჭირდება. მოვამრგვალოთ. კარგად შეიკრას. თუ იქნება მკვრივი უკვე, ესე იგი შეიძლება ამოვაბრუნოთ. მე ეს უნდა ჩავიდინო. სალა დააჯიკა.